როგორც მოგეხსენებათ, გარკვეული რეგულაციები მოიხსნა სახელოვნებო სფეროში და მოხდა ისე, რომ ბათუმის დრამატულმა თეატრმა პირველი ნაბიჯი გადადგა და სპექტაკლი ღიაცის ქვეშ ითამაშა. ამის შესახებ ჩვენ ამ სტუდიიდანაც ვისაუბრეთ და ქონდა პირდაპირი ჩართვა და უკვე რამდენიმე დღის წინ ბათუმის დრამატული თეატრისთვის დიდი გამოწვევა იყო. მე ვფიქრობ, ეს იყო პირდაპირი ეთერი სპექტაკლისა, ბოლო გაჩერება, რომელიც ასევე ძალიან საინტერესო მიმართულებით განავითარებს ალბათ მომავალში თეატრს და დღეს ამ სპექტაკლის რეჟისორი გაბრიელ გაგაგოშაძე არის ჩვენი სტუმარი. საღამომშვიდობის. დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენთან. დიდი მადლობა მოწვევით. ძალიან ადვილია იმაზე საუბარი, რომ ეს იყო ექსპერიმენტი, რომ ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი გამოწვევა, ეს მაინც ლიტონის სიტყვებია, რეალურად ამის უკან ძალიან დიდი შრომა დგას. და პირველ რიგში, სანამ უშუალოდ სპექტაკლის მნიშვნელობაზე ვისაუბრებ და მის თემატიკაზე, მოდით მართლა ვთქვათ, როგორი იყო ეს ყველაფერი ტექნიკურად, რამდენად ადაპტირებული აღმოჩნდა ამისთვის დასი, თეატრი და ტელევიზია. პრინციპში ჩვენ ბევრი თვითონ სპექტაკლში არაფერი არ შეგვიცვლია იმისთვის, რომ მოგვერგო ტელევიზიისთვის. Ну, ტექნიკურად ერთადერთი განათების შეცვლა მოგვიწია, რომ გაგვეთვალა უკვე განათება ობიექტივისთვის და არა თვალისთვის. მეტი ტექნიკურად ჩვენ არაფერი არ შეგვიცვლია სპექტაკლში. დანარჩენ უკვე მოვერგეთ, როგორც შესაძლებელი იყო, ტელევიზია, მოერგო სპექტაკლს, ასე ვთქვა, და არა სპექტაკლი ტელევიზიას. ტექნიკურად ბევრი დრო არ ქონდა ამის მოსამზადებლად და ამის გამო მე პრინციპში ვიტყოდი, რომ რა საშუალებაც ჰქონდა, რა ვადებშიც მოგვიწია ამ ყველაფერს უგაცრავად, რა ამ ყველაფერს მომზადება, ალბათ შედეგი იყო საუკეთესო, რა ვადებშიც ვიღავით ჩვენ. ისე მეტი დრო რო ქონდა და შეიძლებოდა კიდე უკეთესად, მაგრამ საერთოდ რამდენად კომფორტულია ეს და რამდენად შეიძლება ზოგადად ამ მიმართულებით განვითარებაზე ფიქრი? არა, ეს არის, ეს სხვა სფეროა. ეს არის მაშინ ტელესპექტაკლი და ტელეთეატრი არსებობდა ეგეთიც და ხა თეატრი არის ის, რომ ძალიან რთულია. ხა მე ზუსტად ახლა მაყურებელმა არ ვიცი რამდენად შენიშნა ეს, მაგრამ მე ზუსტად ხვდებოდი მსახიობს რა მომენტში უჭირდა და რა, იმიტომ რომ ვერ იღებდა იმ უკუ რეაქციას, იმ უკუ ემოციას ვერ იღებდა, რასაც გასცემდა აუდიტორიასთან, რასაკვირველია. კი, ის იმან იცოდა, რომ შეიძლება ვიღაცა უყურებს ხუთი იმდენი მაყურებელი, ვიდრე დარბაზში უდის, მაგრამ იმას 100 კაცი ურჩევნია დარბაზში, იმიტომ რომ ცოცხალი ორგანიზმია თეატრი, არ შეიძლება ონლაინ თეატრი გამორიცხულია. ვერ იქნება, მაშინ ის იქნება რაღაც სხვა. იკარგება ის, რაც არის რეალურად ამ ხელოვნების არსი. ხო, თეატრი არის ცოცხალი ურთიერთობა. არ მომეწონა რა გესროლე პამიდორი, ჩავშალე, წარმოდგენა. აი, რამდენად არის ამ შემთხვევაში დაზღვეული ბუნებრივი არავინ არ არის გარკვეული კაზუსებისგან მიმდინარეობის პროცესში, მაგრამ როცა ხარ ლაივში, ყველაფერი შეიძლება, ტექნიკური პრობლემა წარმოიქმნას გარკვეული, აი როგორ შეიძლება ამ დროს იყო მორგებული მსახიობი პირველ რიგში, იმიტომ რომ რეჟისორი უკვე ამას ყველაფერს უყურებს კულისებიდან და პრაქტიკულად არაფერი შეიძლება გაკეთოს. და ყველაზე ცუდღეში ალბათ. არ ვიცი, ახლა ძალიან ბევრი ისეთი ტექნიკური, როგორ თქვა ქართულად, ნაკლატკა, რაღაც მოულოდნელობა შეიძლება მომხდარიყო, რომ ბევრი მოულოდნელობისთვის დაზე ვფიქრობდი, რომელსაც ხმამაღლა არც ვამბობდი, რომ ვიღაცისთვის არ გადამედო ეს ჩემი ღელვა, მაგრამ მე არ ვიცი, იქ რა უნდა მომხდარიყო, რაღაცა რომ მომხდარიყო, რა როგორ უნდა გამომძვრალიყვნენ, მე წარმოდგენა არ მაქვს. მადლობა ღმერთს, არ მოხდა ისეთი. ჩვენ უყურებდით უკაცრავად სცენაზე სპექტაკლს თუ უყურებდით ეკრანზე? მე უყურებდი სარეჟისორო პულტთან ვიღავდი. ანუ როგორ გადიოდა ამას არადებელ? მე უყურებდი როგორ სარეჟისორო ტელეპულტთან. ანუ უყურებდი როგორ გადიოდა? როგორ გადიოდა? და მქონდათ დაუშვათ რაღაცეების ტრანსფორმირების სურვილი იმ მომენტში, რაღაცეების შეცვლის, ან უკეთესი იქნებოდა? კი, რა თქმა უნდა, ბევრი რამე უკეთესი იქნებოდა, თუნდაც ერთი რამოდენმე საათი რომ მეტი ქონოდა საშუალება ურთიერთობის რაღაცისთვის, უფრო მეტად მომემზადებოდი. და ფიქრობთ, რომ დუბლი აუცილებელია, ხო? როგორც აი მანამდე დუბლი კი არა, აი რაღაცა სასინჯი გადაღება, რა თქმა უნდა, სასინჯი გადაღება თლათ უკეთესი, რომ მე მთელი ჯგუფი, ტექნიკური ჯგუფი დაждებოდა, მსახიობებიანად, ოპერატორებიანად შეხედავდნენ სად არის ხარვეზი და იმახსოვრებდნენ ამას და მე უკვე შემდეგ ჩაწერას აღარ ჩივი და მე განხილვას იმის საშუალებაც არ ქონდა სამწუხაროდ, რომ
ელემენტარულად გაგვეულო და ელემენტარულად ოპერატორს სპექტაკლი წოდნოდა. Ანუ ეს იყო რაღაც ისეთ ფორს-მაჟორში მაინც. ფორს-მაჟორში იყო, კი, გოგიტა ყავდა ერთადერთი ჩვენი მსახიობი ოპერატორი, რომელიც ხვდებოდა. როდესაც კი ბატონო, რომელსაც ერთადერთი იყო, რომ როდესაც ვეუბნებოდით, რომ სიტყვაზე ვამოფრო ზაზა მომიმზადე გოგიტა ხვდებოდა და ამზადებდა და დანარჩენმა სამ არის ზაზა ვინარი ავთო ვინარი და ასე შემდეგ მამუკა ვინარი და იქ მიდიოდა ძებნა და ეგ არა აქეთ მარ ცოტა მარცხნიოდა ამის გამო იყო ეს რომ ხშირად ის კადრი რომელიც ზუსტად წამებში უნდა შესულიყო კადრში ცოტა დაგვიანებით შედიოდა და იკარგებოდა პრაქტიკულად კომუნიკაცია მაინც ყოფილა მაყურებელთან იმიტომ რომ ეს ყველაფერი გადადიოდა ბუნებრივია მსახიობებზე ეს ემოცია, რაც ოპერატორებისგან წამოვიდოდა იმ დროს, იმიტომ რომ ხო მსახიობებს მსახიობებსაც ყველაფერი არ ესმოდათ. მსახიობები თავისას თამაშობდნენ. შეგრძნებები ხო არსებობს და არ შემიძლია კიდე არ კითხოთ ერთი დეტალი, რომელმაც დამაინტერესა. თქვენ ხართ თენგიზ შამილაძესთან ერთად მუსიკალური გაფორმების ავტორი და ეს ძალიან საინტერესოდ მენიშნა, იმიტომ რომ რეჟისორი თუ მუსიკალურ გაფორმებასთან არ არის ძალიან ჭიდროდ დაკავშირებული, შეიძლება სპექტაკლი მე ასე ვფიქრობ, რომ შეიძლება ჩავარდეს. და აი რამდენად მნიშვნელოვანია თქვენთვის ეს პროცესი? მე ძირითადად ჩემ სპექტაკლებს მე თვითონ ვაფორმებ მუსიკალურად. ბატონი თენგიზი დამეხმარა რაღაც უკვე შუა პროცესში რო ვიყავ მუშაობის, რამოდენმე თემა დამჭირდა, რომელიც უცებ ვეღარ მოვიწე და ძალიან დამეხმარა მუსიკალური თემების რაღაც განწყობა უთხარი, ხასიათი უთხარი და ერთი ორი თემა მომიძებნა. ძირითადად მე თვითონ მე რეპეტიციასაც ვერ ვიწყებ, სანამ მუსიკა არ მაქვს. მუსიკას რო სპექტაკლის სულია, სპექტაკლის რაღაც განწყობაა და ამიტომ რაღაც ძირითადად მე თვითონ ვაკეთებ მუსიკას და ახაც ეს ძალიან მნიშვნელოვანია საერთოდ შემდგარი სპექტაკლისთვის, იმიტომ რომ ამას აქვს სხვა ფერი აბსოლუტურად. და ერთი ბოლო შეკითხვა რაც მინდა, თემატიკა რომელიც ბოლო გაჩერებაში არის ძალიან აქტუალური, ეს არ არის მხოლოდ თანამედროვე თემატიკა, ეს პრობლემა ყოველთვის იყო და ალბათ სამწუხაროდ ყოველთვის იქნება და ამის უამრავი მაგალითია ჩვენს ირგვლივ და ჩვენს დღევანდელობაში, ხო? აი ესეთი ტიპის სპექტაკლებზე მუშაობის დროს რამდენად რთულია, იცით, პრობლემის გახსნა, იმიტომ რომ მოცემულია გასაგებია სცენარი და მით უმეტეს ეს არის კინოსცენარი და კინოს ამ შემთხვევაში გაცილებით მეტი შესაძლებლობები აქვს აი ნიუანსების ჩვენების, თუნდაც კადრის უფრო ახლოდან დაფიქსირების და ასე შემდეგ სხვა დეტალებზე რო არ ვილაპარაკოთ. აი რამდენად რთულია ასეთი ტიპის პრობლემის, მით უმეტეს კინოსცენარიდან სცენაზე გადატანა. რამდენად რთული? თული იმდენად არ ყოფილა, ახლა რახან კინო სცენარია გადმოტანა, იმიტომ რომ შესაძაც მე თუ ინსცენირებას ვაკეთებდი, იქ რო წერდი ამას, ხედავდი სათავო სცენას მეტნაკლებად, ნუ რაღაც. ხო, ხედავთ ახლა კადრებს ხედავ შენი მაგრამ. კონტურებში ხედავდი რაღაც, განწყობას ხედავდი რაღაც. ხასიათს ხედავდი სპექტაკლისას და რო წერდი ზუსტად ვიცოდი იმ წუთას ზუსტად ვიცოდი მე იქიდან რა გამოვიდა და რამდენად ტრანსფორმაცია განიცადა ეს სხვა თემა, მაგრამ ნუ ვაკეთებდი ვიცოდი ეს, რასაც ვაკეთებდი და პრობლემაზე ახლა გინდა ეკრანიდან ვილაპარაკოთ, გინდა სცენიდან, პრობლემაა და ხელოვნების არსიც, ხო? კინო იქნება თეატრი. ფსიქოლოგიური დეტალებია, რომელიც ხო, შევეცადეთ იქ თეატრსაც აქვს თავის საშუალებები, განათებით, ემეთ ამეთ რაღაც დეტალებზე გავამახვილოთ ყურადღება. რაღაც ცდელობები მაგის იყო რამდენად. მივახლოდეთ კინოს საინტერესო სპექტაკლი. სპექტაკლი სპექტაკლად საინტერესო შეხედე. მივახლოდეთ რეალურად იქ უნდა იყოს. ხო, შეგრძნებები მიგულისხმა რამდენად მე უახლოდეთ იმ შეგრძნებას, მაგრამ სამაგეროთ ეს ცოცხალია და ეს ეკრანზეა. დიახ, მართალია, გეთანხმებით. და კიდევ მინდა კითხოთ, რას აპირებთ? ეს კარგია რომ მეთოდებით მიდის მუშაობა თეატრში? არ ვიცი, აი რას ვაპირებ, ეგ არის ყველაზე ტანჯველი კითხვა ჩემთვის, რომ რო არაფერს არ ვაკეთებ, ნუ ეს კარგი. ამ სპექტაკლიდან გამოქვეშა ჩვენ როდის მარტში პანდემია მოგვისტრო, ადაა ერთის რამოდენმე დღე გქონდა დარჩენილი გამოშვებამდე, ნუ მაყურებელი არაო და მე აი ჩავიბარებ თეატრი ჩაიბარე სპექტაკლი, იმიტომ რომ ვიმუშავეთ სამუშაო გაწოლიყო, მე არაო არც ეგ არაო წავედით სახში. ну кай ეს იყო молодინი ახაცას ვაკეთებ და როდის იქნება მივედით იქამდე რომ როგორღაც ასე თუ ისე შედგა ეს და
აწირო როდის რა იქნება. Და კიდე ერთი შეკითხვა. ამ პერიოდში ძალიან დიდი დრო გავიდა. შეიცვალა დამოკიდებულებები, ადამიანები შეიცვალნენ, აი მსახიობები შეიცვალნენ თავისი საქმის მიმართ, სხვანაირები გახდნენ უფრო. პანდემიის პერიოდში მეკითხებით. კი, უფრო მომოწყურებულები იყვნენ. აღარ წუწუნებდნენ. კი, აი იყო რაღაც გარკვეული დადებითი, მაგრამ აღარ გვინდა ეს მეორე ტალღა, რაზეც ახლა გიგალაპარაკობდათ. დაგვიფაროს, ერთმა დაგვიფაროს ნეტა. ნამდვილად და მე ვფიქრობ ჩვენთან გაცილებით უფრო მე მგონი გულისყურით მოეკიდა საზოგადოება ამ ყველაფერს და იქნებ ამან განაპირობოს ის, რომ სექტემბრიდან ნორმალურ ვითარებაში გავაგრძელოთ მუშაობა. წარმატებები. წარმატებები. და დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის.